ერთი განცხადება მინდა გავაკეთო. მე ვიყავი რობერტო მავანი, მაგრამ მე გადავდივარ ცხოვრების სერიოზულ ეტაპზე. სერიოზულ საქმეში. ეს არის პოლიტიკა და პოლიტიკური სიუჟეტები უნდა ვაკეთო. ამიტომ უფრო სერიოზული სახელი მჭირდება, რადიკალურად განსხვავებული სახელი მჭირდება და ამიერიდან მე ვიქნები შმოლბერტო სხვავანი. მას ასე მიცნობდეთ და გეშინოდეთ. შმოლბერტო სხვავანი პოსტივიზე. თარხან მოურავი, ხმა გააკ? პარტიის ყრილობა არის აქ. როგორ პარტიის? რომელი პარტია? პატრიოტთა ალიანსი. აი ზუსტად მაგათვეთი, მე ახლა ზუსტად. არ არიან აქ. აბა სად არიან? აი ახლა ვიცი, სადა გადასულან პირი. შეიძლება თქვენ ერთად წამოვიდე. კი ბატონო, პრობლემა არ არის. პირველად ხარც დღეს? მე საერთოდ რაიონიდან ვარ ჩამოსული. სან რომელი რაიონიდან? თეთრყაროს რაიონიდან. მე მოკალაკე ვარ და ბაგათი თაყვანის ცემელი ვარ საერთოდ. კი, ინაშვილთან მინდა და კარგი, ერთად წავიდეთ. პატისავ ჩემ როგორც ქართველ ქალს რა. ქართველ პატრიოტ ქალს. აი ნამდვილად. გავარჯვა, პირიმზესთან გვიდა. პირიმზე? კი. დავზანდით. აი მოვედით პირიმზესთან. გავარჯვა, თქვენს იმ ქალბატონ იმასთან ხართ? ის არავისთან არა ვარ. არავისთან არა ხარ? აი შევიდეთ. მოვზანდით. სულად გაზრდილია იქ არის რუსეთში ნაცხოვრები და რუსულად გაზრდილს მე. რუსეთში ნაცხოვრებია? კი, ლენინგრადში. არაფერ, ტელეპოსტივი და ერთი წამი გარდა. აშენებს ერთი წამი გარდა. უძანეთ ერთი. აა, ეს არის ხარდამჭერი. ერთი წამი, რა. აა, ვიღებთ და რატომ? ერთი წამი რაღაც ტელევიზორები ხვარი. ხელს რატომ? გეუნები ერთი წამი არა კრა ერთი წამი რატომ კრა? მოდი. ეს არ შეიძლება ჟურნალისტი. ცხოდა ხელი რატომ კრა? არა კრა ხელი. როგორ ახლა მელაპარაკები ესე არა. ერთი წამი მეკი რაღაცა უნდა კითხო მე. რა მკითხე აგი? გამორთე. გამორთული. კითხე, კითხე გენაცვალე. რატომ კრა ხელი? გარდი, რატომ? დაგიერთდით. ეს უნდა უჩივლოთ. ეს უნდა უჩივლო. ახალგაზრდა კაცი შევილი რა. ახალგაზრდა კაც რატო არ მინდა შევილი? რა მე რა მე დავაშო რე. ზაპონები. ვიფინგი დადეს და ეხა მოდი ხო. ადე ბიჭო ეხა მე ჩაგი. რა მე რა შეიძლება. ოპერატორი გამოუშვა. ერთი ოპერატორი გამოუშვა. და მე ეს გამოუშვები. გამოუშვა. ერთი ტოკი. მე ვარ პრესანცა. ისა ქვეშ დაიდა პოსტივიდან. და რატო შემოხვდა? ოპერაცია გამოუშვა მივა. ნუ არის პრობლემა, რატომ შეიძლება? შეიძლება. ეხლა არ არის. ერთი მოძალ ხარით რა. არაფერი ხელს არა, ვიფინგს ვატარებდით და რაღაცა ჯოჯკოლი შევნიშნეთ. რა ის არის? არაფერი, უბრალოდ მიიღებდით, არაფერს არ. გადაიღეთ მოძალ. ეს უბრალოდ რასი ამ კაცს უნდა პარტიაში გაწევრიანო. არა, ეს შეგვიდა გარეთ. არა, ე კი ბატონო, კაცო გავაწევრიანეთ. დრო არ ამაქვს. ხო, თუ ვინ გნებავთ რამის ჩაწერა, ბრიფინგი გქონდა ხალხთან. კამერა წამოვი, აღარ გვინდა. აღარ გვინდა ეხა ესეთი ვიღაცა ქუჩიდან აი შეხედე. ხელ კარით ხელი ხო, რაგვარი იმზანდებით? ამოიყვანოს ვიღაცა ქუჩიდან აი შეხედე. ხელ კარით ხელი ხო, რაგვარი იმზანდებით? არ კრეს ხელი. ხელი არ მიკრია ერთი წამი. ბრიფინგის არა. შენ მოგიყვდი როგორ გამოგიყვდი? ბრიფინგი ჩარდებოდა უკაცრავად. ხელი არ შეგვიშალოთ უბრალოდ? არ გიშლით, მადლობა. ვა აღარ გვინდა უკვე რა. აი რა აზრის ხართ ეხა მითხარით? აბა როგორ გითხრა? თუ კი ეგეთი გამოწევა იქნება და ჩუბი და ისა და ადამიანს უპირატესად ოპერატორსა და იმას პატივს არ აქვს მე რაღა ისა და მაგას მე სხვანაირად დაველაპარაკებ. მე მოვალდათ აუხსნი სიტუაციას. აი რომ ცოდნა ესეთი სიტუაცია რომ ცოდნა რომ თქვენ ისა თქვენ აი ესე დაგჩინებდნენ და უპატივცემლობას გამოუჩენენ თქვენს მიმართ მაგას ყველაფერს ვიფიქრებდი მაგრამ მაგას აღარ ვიფიქრე. კარგად დარდებოდა და მოდი შეხედე თუ
არა ჩემი გულისთვის რამე შევარა თქვენთან არა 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 ძალიან დიდი ბოდიშია არა არა ერიკით მადლობა.